გამარჯობათ. დღეს მინდა ესეთი ცოტა ცივი სეზონის ჩანთა, ესეთი ზამთრის ფიქრობ, უფრო თოვლიან ამინც ხდება, მაგრამ აი მინდა რომ მოგსო, იმიტომ რომ ეხლა ძალიან მოდაშია და ეხლა იქნებ უფრო არ ვიცი ვინ მოასწრებს კიდე ამის გამოყენებას, მაგრამ ლამაზი ჩანთა ძალიან შეიძლება შემდეგი ზამთრისთვის გამოკადგეთ. ესეთი პოპკორნებით არის ნაქსოვი, როგორც ხედავთ. ეს ახლა ხელ უფრო ესეთი მაჯაზე სატარებელია, მაგრამ მე მინდა ცოტა ოდნავ ეს ადგილი დიდი მოგსოვო, რომ მხარზე გადაკიდებაც მოხერხდეს. ძალიან ლამაზია, ესეთი ხავერდოვანი ძაფით არის ნაქსოვი, ნახეთ, შავი ფერის არის. ეხლა მე სხვა ფერის ძაფით ვაპირებ. აი ესეთი უფრო ყავისფერი ძაფია და მე ეხლა გეტყვით, აქ ცოტა სხვა სისქის ძაფიც არის ეს ეხა რითიც ვაპირებ, მაგრამ ამიტომ ვაპირებ რომ ორი წვერით მოგსოვა ესე. რომ აი ეს სქელი ძაფით იყო ნაქსოვი და ასე თქვენს გირჩევთ რომ ესე მოგსოვოთ. მე გაჩვენებთ ძაფის მონაცემებს. მე გამოვიყენებ 5 მმ ზომის ყაისნახს, აი ესეთ ყაისნახს და დაგჭირდებათ ელვა, აი შუაში, აი აქ შესაკრავი გვაქვს ელვით და საკმაოდ ის არის საინტერესო ჩანთა არის ძალიან. კარგით, ესე იგი, ეხლა მოდით მე გაჩვენებთ ძაფის მონაცემებს. აი ესეთი გვაქვს. პოლიესტერის ძაფი არის ხავერდოვანი, ესეთი 491 მეტრი არის 250 გრამი. აი ამითი თუ მიხვდებით სისქეს, თქვენ თუ სხვა ასე იგი ძაფს ნახავთ სხვა ფირმისას. აქ ითხოვენ 4.5 მმ ესეთი ყაისნაღის გამოყენებას, ეს არის უფრო შესაფერისი ამ ტიპის ძაფისთვის, მაგრამ მე როგორც გითხარით, ორ წვერს ვიღებ, ამიტომ ცოტა უფრო დიდი ყაისნაღიც მექნება. ელვა იქნება ჩემი აი ესეთი 35.5 სანტიმეტრი. აი ესეთი ზომის ელვა სიგრძის. მე ცოტა მუქია უფრო ვიდრე ძაფი, მაგრამ იმედია რომ ძალიან არ იქნება ესე კონტრასტი, როცა გამოვიყენებ, ჩავდგავთ. ესე იგი, აი ესეთი ესე იგი ძაფი გვაქვს. ეხლა მე ესე იგი როგორც გითხარით, ეს ჩემი ცოტა შედარებით თხელი ძაფი. თუ თქვენ სქელი ძაფი გაქვთ, პირდაპირ ერთი წვერი შეგიძლიათ გამოიყენოთ, როგორც აი ჩემი შავი ფერის ძაფის შემთხვევაში და მე ეხლა აი ორ წვერს ავიღებ, საკმაოდ ლამაზია და თან პალტო მაქვს ესეთი უფრო კრემისფერი და მე მგონი ეს ფერი ძალიან მოუხდება. ყავისფერი ესეთი. კარგით. აი ესე იგი. ვაკეთებთ ესეთ კვანძს და პირველი რიგი ესე ვთქვათ იქნება თავისუფალი თვლები. უნდა მოგსოვოთ, ესე იგი ძირიდან ვიწყებთ ქსოვას და გვჭირდება ესე იგი თუ ბიჯის თვალსაც ჩათვლით, ლუწი რაოდენობა გჭირდებათ, მაგრამ ძირითადად რაზეც უკვე უზორი იქნება, სასურველია აუცილებლად რომ იყოს კენტი რაოდენობა თვლების. ჩვენ გვექნება პოპკორნები და თვლები ნახევრად ნამატით, ასეთი თვლების მონაცვლეობა და საჭიროა რომ დაიწყოს უზორი პოპკორნი, დამთავრდეს პოპკორნი და ესეთი ეს არის მოთხოვნა. ამიტომ ესე იგი ჯამში მე მექნება ლუწი რაოდენობა თვლების, თქვენ ახლა იმის მიხედვით რა აი ზომაზია, ხო? მე ახლა აქ მოგსოვ 18 ესე იგი ჯამში მექნება 18 თვალი, მაგრამ 17 იქნება ის, სადაც უზორი მოიქსოვება, ხო? მე 18 იქნება ბიჭის. ესე იგი, კარგით, მოვუქსოვოთ ჯამში 18 თავისუფალი თვალი. აი ეს. ეხლა მე 18 თვალი მაქვს და როგორც გითხარით, ჩვენი პირველი თვალი შემდეგი რიგის იქნება პოპკორნი. ანუ მე მჭირდება 4 სვეტი, რომელსაც თავს მოუკრავთ. ოღონდ ეს 4 სვეტი იქნება ნახევრად მოქსოვილი. ესე იგი, ბოლო თვალი, როგორც გითხარით, ბიჯის არის აი ეს ბოლო თვალი და შედიხართ მის წინა თვალში და გსოვთ თვალს თითქოს ნახევრად ისა ერთი ნამატით, მაგრამ ბოლომდე არ გსოვთ, აი ესე.
ერთი სვეტი, ასე ვთქვათ, ნახევრად მოქსოვილი, მეორე, იგივე თვალიდან მესამე, იგივე თვალიდან მეოთხე. აი ეს, 4 სვეტი გაქვთ. ესენი ყველა ერთად უნდა გამოიტანოთ და ეს თქვენი პოპკორნი, აი ესე უკან ჩამალეთ. ანუ ეს იქნება თქვენი წაღმა მხარე. ეხლა მე თითქოს შიგნით დავგსოვა ეს ამ ჩანთას. ეხლა მე აქ ნიშნულს გავაკეთებ პირველ თვალზე, ანუ პირველი პოპკორნი, რომელიც მოგსოვე, აქ იყოს ნიშნული. აი ესე. შემდეგი თვალი იქნება თვალი ნახევრად ნამატით, ამიტომ აი ეს ნახსი გადადეთ ძაფი და მომდევნო თვალში აი აქ თვალი ნახევრად ნამატით, აი ეს. თით გავასწორებ გეჩენკო ფოკუსი. აი ესე. კარგით. შემდეგი თვალი იქნება ისევ პოპკორნი და როგორც ხვდებით, იმის მომდევნო ისევ იქნება თვალი ნახევრად ნამატით. აი ამ ასეთი თვლების მონაცვლეობა მოგცემთ თქვენ აი ისეთ ლამას უზორს, რომელიც აი შავ ჩანთას ქონდა. აი ესე 4 სვეტი მაქვს. ერთად და უკან ჩამალეთ, ხო, ეს სვეტები. შემდეგ აი თვალი ნახევრად ნამატით მომდევნო თვალში. აი ესე. ესე გაყევით ახლა და მოგსოვეთ ბოლომდე. ფაქტურად ბოლო თვალში თქვენ გექნებათ პოპკორნი, იმიტომ რომ პოპკორნით დავიწყეთ და თვლების რაოდენობა გაქვთ კენტი, ამიტომ დასრულდება ისევ პოპკორნით. ესე გაყევით. აი ახლა ბოლო პოპკორნი მოგსოვე, ნახეთ. აი ესე. ესე თუ გაშლით, მოდით ნახოთ რამდენი პოპკორნი გვაქვს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 პოპკორნი გვაქვს ახლა ჩვენ. აი ესე. ხო? ახლა ჩვენ გვინდა მოხოვა გავაკეთოთ. ეხლა ხვდებით თქვენ რომ აი ეს ბოლო აქ რაც ბოლო თვალი გვაქვს, ეს არის ზუსტად მოხოვის თვალი, ანუ აქეთ მხარეს, ხო? აქ ჩვენ რახან ბოლოს პოპკორნი იყო, იგივე თვალში მოგსოვ თვალს ნახევრად ნამატით, კიდევ ერთი პოპკორნი უნდა მოგსოვთ, რომელიც იქნება აი ყველაზე კენწერო ესეთი თვალი ამ მოხოვისას. იგივე თვალიდან ამოვიყვანთ კიდევ ერთ პოპკორნს. აი აქედან, ესე იგი 4 ნახევრად მოქსოვილი სვეტი გვჭირდება. აი ესე. ეხლა ისევ თვალი ნახევრად ნამატით. ფაქტობრივად აი თქვენი სიმეტრია რომ ესე აითვალოთ, მოდით აქ წვერო პოპკორნზე მე გავაკეთებ ნიშნულს. აი ეს არის თქვენი წვერო პოპკორნის თვალი, ნახეთ, აი ეს. აი ეს ბოლოს რაც მოგსოვეს იყო თვალი ნახევრად ნამატით, აი ეს. ხო, იმის წინ აი ეს. ეს არის თქვენი კენწერო თვალი. აი აქედან თუ შეხედავთ, კარგად ჩანს. აი ეს იყო აქეთ, როცა ქსოვა დავიწყე ახლა, ხო? აი აქედან ბოლო პოპკორნი ეს ქონდა, მე იყო თვალი ნახევრად ნამატით, პოპკორნი თვალი ნახევრად ნამატით, აი ბოლოს ახლა მოგსოვე. ეხლა როგორც ხვდებით, სიმეტრიისთვის ისევ პოპკორნი ამოვიყვანო აი ამ ჩვენი თვალიდან, იგივე თვალიდან. ანუ 4 ნახევრად მოქსოვილი სვეტი გჭირდებათ. თან ძაფის ბოლოს მალავ შიგრომ ესე შეუმჩნევლად აი ეს ჩვენი მომდევნო პოპკორნი, ნახეთ. აი ეს არის კენწერო პოპკორნი, ესენი ერთმანეთს უყურებენ. აი მეგონი ხვდებით, ხო? ეხლა ვაგრძელებთ აი ამ მეორე მხარეს, ანუ აი ამის გასწვრივ აი ესე ჩამოყვებით, ხო? აქ უნდა მოგსოვოთ. ფაქტობრივად წრეს შევკრავთ. ელიფსია, ესე ვთქვათ, წაგრძელებულია, ოვალი გვაქვს. ესე იგი, შემდეგ იქნება, რახან ახლა პოპკორნი ქონდა, შემდეგ იქნება
აქ კარგად გამოარჩიეთ თვლები, სადაც შესული იყავით და აი აქ ნახეთ აი ეს თვალი გქონდათ და აი ახლა აი ამის დროა. ანუ აქ ძალიან ისეთია რომ არ გამოტოვოთ არაფერი. თვალი ნახევრად ნამატით. შემდეგ იქნება ისევ პოპკორნი, აბა დააკვირდით აქ, აი აქ. აი ესე ცოტა თვლების გარჩევა ნამდვილად ჭირს, ისეთი ძაფია, ფუმფულა რომ 2 3 ესე და კიდევ აი ძაფის ბოლო ჩავაყოლოთ. აი ეს 4. ეხლა ეს ერთად და შიგნით ხო? ეს ძაფის ბოლოები რა თქმა უნდა აქეთ უნდა მოვახვედროთ, იმიტომ რომ ეს არის ჩანთის შიგა მხარე, რომელიც დაიმალება. ეხლა თვალი ნახევრად ნამატით შემდეგ თვალში. ეხლა ასე თუ შეხედავთ, ნახეთ პოპკორნის წინ პოპკორნი გაქვთ, თვალი ნახევრად ნამატის წინ თვალი ნახევრად ნამატით. აი ესე უნდა მიხემძღვანელოთ, რომ არ შეგეშალოთ, რომ წანაცვლებული არ იყოს ერთმანეთის მიმართ. კარგით, ეხლა თვალი ნახევრად ნამატით. აი აქ რახან ვიყავით, აი შემდეგი თვალი აი აქ ჩდება. აი ესე და თვალი ნახევრად ნამატით. აი ესე. კარგით, ეხლა გავყვებით ესე, სანამ არ მივალთ პირველ თვალთან, იქაც მატება კიდევ უნდა გავაკეთოთ. ხა ისე პოპკორნის დროა. და თქვენც ესე გაყევით. მონაცვლება პოპკორნების და თვლები ნახევრად ნამატით. აი ნახეთ, ეხლა მე მოვედი უკვე აი ამ საწყის ნიშნულთან, იისფერი არის საწყისი, ეს მნიშვნელოვანია რომ დავიმახსოვროთ. იმიტომ რომ ჩვენ ჩავკეტავთ ხომ რიგებს და რომ შეიკრას ხო, აი ნახეთ, 2 რიგი გვაქვს ეხლა ჩვენ პოპკორნების, აი ესე. ეხლა ნახეთ, აი ნიშნულის შემდეგ ხო, ნიშნულის შემდეგ ჩვენ გვაქვს, მოდით ნახოთ, აი აქედან ხო დავიწყეთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 ის ქონდა პოპკორნი. ეს არის კენწერო პოპკორნი, აქეთაც უნდა გქონდეთ 9 და შემდეგ კენწერო. აი ესეთი ტიპის ნაკსოვი უნდა გამოგივიდეთ. ანუ ესე კენწეროს არ ვთვლით 1 2 3 4 5 6 7 8. ანუ კიდევ ერთი უნდა მოგსო, აი ამის მოპირდაპირი და შემდეგ აი ეს როგორც აი აქ მაქვს, ხო? კიდურა, აი ეს უნდა მოგსო. ესე იგი, ხა ნახეთ, სად მოვედით? ბოლოს მოგსოვე მე ნახეთ, თვალი ნახევრად ნამატით და ეხლა აი ეს თვალი საიდანაც გამოდის, აი იმ თვალთან მოვედი. ზუსტად ეს პოპკორნი იქნება აი ამ პოპკორნის მოპირდაპირეთ და მოდით კიდევ ნახოთ, ჯერ კიდე მოსაქსოვე გვაქვს. ესე იგი 4 ნახევრად მოგსოველი სვეტი გვინდა ერთად. ჩავღუნეთ შიგნით ესე აი ეს მნიშვნელოვანი ეს ასე თქვათ ხვრელი არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ სწორად მოგსოვოთ ეს ადგილი. აი ესე. ეხლა პოპკორნის მერე ისევ იგივე ხვრელიდან ამოვიყვანთ თვალს ნამატის ნახევრად ნამატით. კიდევ ერთი პოპკორნი. აი ახლა ნახეთ, აი ხვდებით ხო, ერთმანეთის მოპირდაპირეთ არიან. აქ მესამე პოპკორნი გჭირდება, როგორც აქ გვაქვს. ხო? ესე იგი კიდევ ერთ პოპკორნს გსოვთ. ნახეთ, ესეთი გადაბმაგ და ამას მოვახვედრებ შიგნით. ანუ ჩანთის შიგნით. აი ეს მესამე ნახევრად მოგსოვილი სვეტი და მეოთხე. აი ესე, აი ახლა ნახეთ 1 2 3 4 ერთად და აი ესე ჩავღუნოთ შიგნით. ეხლა აქ როგორც გახსოვთ თქვენ, ჩვენ დავიწყეთ პოპკორნით, ამიტომ აქ გახსოვთ კი ეს კენწეროზე გვაქვს, მაგრამ პოპკორნს და პოპკორნს შორის თვალი ნახევრად ნამატით გვინდა. აი ერთი თვალი კიდევ მოგსოვოთ თვალი ნახევრად ნამატით. მორჩა, აი ახლა უკვე შეგვიძლია აი ამ ნიშნულის ადგილას აქ შევაერთოთ ეს ჩავკეტოთ რიგი, ხო? და კარგად შევალ. მე რახან 2 წვერი ძაფი მაქვს, ცოტა ის არის გაურკვევლად არის, მაგრამ წესით
4 ძაფში უნდა შევიდე მე რახან 2 წვერი მაქვს ხო 2 კედელი ანუ 2 ძაფი აი ეს სწორად არის ახლა აი ეს ჩავკეტე ეხლა ეს რაცაც ჩაკეტავთ მოჭიმეთ ნახეთ რომ ეს არ გეგონოთ როგორც თვალი ეს როცა ჩაკეტავთ ნახეთ აღარ უნდა ჩანდეს თორე შეიძლება როგორც თვალი მოგსოთ შემდეგ რიგში კარგით ეხლა შემდეგი რიგი ჩვენ მოვედით ეხლა პოპკორნის თავზე ხო შემართებელი თვალით შევაერთე პოპკორნის თავზე და აქ კიდევ მე გამომრჩა რომ ეს დაგვებრუნებინა ანუ პოპკორნის თავზე უნდა დააბრუნოთ ნახეთ ეს პოპკორნი რომ მოგსოვე კიდურა ხო ყველასი აი ეს არის ამის თავი აი მე მგონი ატყობთ ხო ეს არის თვალი ნახევრად ნამატი ეს შეერთების ადგილი რომელიც როგორც თვალს არ ვთვლით და ესე იგი ვიმყოფები მე ფაქტიურად პოპკორნის თავზე ახლა პოპკორნის თავზე მოგსოვთ ახლა უკვე თვალს ნახევრად ნამატით ანუ ერთი თავისუფალი თვალი ბიჯისთვის მოგსოვეთ ესე ამოიყვანეთ და იგივე თვალში უნდა ამოვიყვანოთ თვალი ნახევრად ნამატით აი ეს შემდეგ არის უკვე პოპკორნი აი მომდევნოში ფაქტობრივად ეს არის წინა რიგის თვალი ნახევრად ნამატი და მაგის თავზე უკვე პოპკორნი გექნებათ ხა შევცვალეთ ჩვენ ქსოვის ესე თქვათ დასაწყისი იყო პოპკორნით იწყებოდა ეხლა უკვე პოპკორნის თავზე გავაკეთე თვალი ნახევრად ნამატით და ეხლა პირიქით სადაც თვალი ნახევრად ნამატი იყო იქ გავაკეთე პოპკორნი აი ეს შემდეგი თვალი იქნება თვალი ნახევრად ნამატით და შემდეგი პოპკორნი ესე მონაცვლეობით ახლა ისევ გაყვებით და გაყვებით ისე 4 სვეტიანი პოპკორნები გაქვთ ყოველთვის ესე ამ ნაქსოვში ესეთი პოპკორნები გვექნება აი უკვე 4-ია ნახეთ აი ამას არ თვლით პირველს ხო 1 2 3 4 აი ესე ჩაღუნეთ უკან ისე თვალი ნახევრად ნამატით ესე შეხედეთ აი ესე გამოიყურება თითქოს პოპკორნს და პოპკორნს შორის თავზე ზის აქაც ესე აი ესე გაყევით სანამ არ მიხვალთ ფლად ნიშნულამდე არ გვინდა ნიშნულზე უნდა გავაკეთოთ მატება ნიშნულის თვალზე კარგით ნიშნულამდე მივიდეთ აი ნიშნულზე ვაკეთებთ მატებას აი ესე კარგით ახლა მონაცვლეობა ხო ბოლოს იყო ეს თვალი ნახევრად ნამატით შემდეგ იქნება პოპკორნი მოვედი ნიშნულთან აი ნიშნულის წინ მოგსოვე პოპკორნი აი ესეთი ადგილი გვაქვს აი არ ვიცი ეს თუ დაგეხმარებათ აი ესეთნაირად გამოიყურება ეხლა ნიშნულის თვალში რახან პოპკორნი იყო მის წინ ნიშნულის თვალში ჯერ მოგსოვ თვალს ნახევრად ნამატით შემდეგ მოგსოვ პოპკორნს ხო ერთი თვალიდან ეხლა იგივე თვალიდან გამოვიყვან მოდით ნიშნულთან მოვხსნიმე პოპკორნს გამოვიყვან ეხლა და კიდევ თვალს ნახევრად ნამატით იგივე თვალიდან ანუ ორ თვალს მოუმატებ ამ ადგილას აი ესე ერთად აქ შეგვიძლია დავაბრუნოთ ჩვენი ნიშნული ესე ეხლა თვალი ნახევრად ნამატით იგივე თვალიდან აი საიდანაც ეს ჩვენი პოპკორნი გამოდიოდა ანუ ერთი თვალიდან აქ 3 თვალი მაქვს შემდეგ უკვე პოპკორნის დროა ხო რახან აი მომდევნო თვალში მოგსოვ ჩვეულებრივ პოპკორნს იმიტომ რომ ბოლო იყო თვალი ნახევრად ნამატით 1 2 3 4 და ერთად ეს ჩავწიოთ უკან ახლა გავაგრძელოთ ესე და ისე მომდევნო თვალში იქნება თვალი ნახევრად ნამატით აი ესე მომდევნოში იქნება აქ ახლა დააკვირდით თანახეთ აი აქ ვიყავი უკვე ცოტა შორს არის თვლები და ორჯერ არ შეხვიდეთ ერთ თვალში ახლა ისე პოპკორნი იქნება აი ეს
ესე 4 სვეტი რო დაგიგროვდებათ, აი 4 სვეტია ერთად. და ასე შემდეგ, სანამ არ მიხვალთ მეორე ნიშნულამდე, ცოტა იქ წინა გავიჩერდეთ. ახლა იყო ეს თვალი ნახევრად ნამატით, შემდეგი ისო პოპკორნი. მეორე მხარეზეც უნდა გავაკეთოთ მატება, ხო? აი ახლა ნიშნულს მივახლოვდი მე, აი ეს არის საწყისი, ხო? საწყისი ნიშნული, საიდანაც ესე იგი ქსოვა იწყება სინამდვილეში აი აქედან. ეს არის აი კენწერო ეს ჩვენი პოპკორნი როა იმის თავზე დავსვი, ხო, გახსოვთ, ხო? მაგრამ მაინც ეს რიგი აი აქ მთავრდება, აი აქ. ახლა ნახოთ, აი ნიშნულის წინ გახსოვთ რომ ამ პოპკორნს აქეთ-იქით გავუკეთეთ თვლები ნახევრად ნამატით, ხო? ამიტომ ახლა ამ თვალს ჩვეულებრივ რომ ახლა ბოლოს იყო ჩემთვის ნახეთ რაც მოგსო იყო თვალი ნახევრად ნამატით. ახლა აქ ნიშნულის წინ გსოვ პოპკორნს კიდევ აი ესე და ნიშნულის თვალზე იგივე წესით გავაკეთებთ მატებას. აი ესე. იგივე წესით გავაკეთებ მატებას, როგორც მის მოპირდაპირ მხარეს აი აქ გავაკეთე, ხო? ესე იგი, პოპკორნის მერე მოდის ახლა აი აქ ნიშნულის თვალში, ხონთ აქ მე კარგად შევალ, იმიტომ რომ ორი წვერი მაქვს და უნდა შევიდე 4 ძაბში. მიახლოებით ესე 4 ეს იქნება. ესე იგი. ხა მე მიჭერს აქ განსხვავება, მაგრამ აი ესე შევალ. აი ესე თვალი ნახევრად ნამატით, იგივე თვალში პოპკორნი და ამ პოპკორნის თავზე დავაბრუნებ ნიშნულს, ხო? ანუ ეხლა მე ნიშნულები მაქვს წვეროებზე, სადაც პოპკორნებია, წვერო პოპკორნები, იმათზე მაქვს. ფაქტურად რიგის დასაწყისი ეხლა არ არის ისე აღნიშნული ჩემთან. აი ესე 4 სვეტი მაქვს. აი ესე ეხლა აი აქ, ნახეთ, რაც გამოვიტანე, აი აქ. აი აქ ჩავსვავ. აი ეს არის ჩვენი პოპკორნის თავი. ეხლა იგივე თვალიდან, ნახეთ, საიდანაც პოპკორნი ამოვიყვანე, თვალი ნახევრად ნამატით. შემდეგ კიდევ ერთი პოპკორნი. აი ესე, არაგერიოთ არაფერი, მომდევნო თვალში. აი ეს პოპკორნი მოგსოვეთ. აი ესე. 1 2 3 კიდევ ერთი. მეოთხე. ერთად. და ეხლა თუ გაიხსენებთ პირველი თვალი თქვენ გქონდათ თვალი ნახევრად ნამატით. აი ნახეთ, აქ ბიჯის თვალია ერთი და აი ეს თქვენი თვალი ნახევრად ნამატით. შემდეგი აი პოპკორნია, ხო? რო არაგერიოთ. ესე შეიძლებოდა ამის მონიშნვაც, რომ ისე უფრო გარკვევით იქნებოდა. აქ ახლა ამ თვალის თავში და აი ეს მოჭიმეთ. აი ნახეთ როგორ დავაპატარავე, რომ ეს არ შემეშლება, რომ იქ თვალი არ არის. აი ესე. ეხლა მე ავამაღლებ ერთი თავისუფალი თვალი და ეხლა უკვე ამ თვალში მე მოგსოვ პოპკორნს. გახსოვთ? წინა რიგი დავიწყე თვალით ნახევრად ნამატით. ეხლა დავიწყებ ისევ პოპკორნით. ანუ 1 2 3 და 4 ერთად. აი შეიძლება ეხლა თქვათ აქ გააკეთოთ ნიშნული. თქვათ მოდით აი ცისფერი ნიშნული იყოს, რომ ეს არის როგორც რიგის დასაწყისი. აი თქვათ რიგის ჩაკეტვა რო გინდათ, რომ გამოარჩიოთ, ეხლა ვფიქრობ, რომ წინა რიგიც კარგი იქნებოდა, რომ ესე ნიშნული დააღმენიშნა. ესე ცისფერი არის რიგის დასაწყისი, ეს არის ერთი პოპკორნის კიდე, ეს მეორე პოპკორნის კიდე. კარგი. ჩავღუნოთ შიგნით. ეხლა მონაცვლეობა იქნება ისევ, ნახეთ, აი ეს აქ ვიყავი, ხო? აი აქ მაქვს ეხლა თვალი ნახევრად ნამატით. აი ესე გავყვეთ აქაც, სანამ არ მივახლოვდებით მომდევნო ნიშნულს. კარგად გაარჩიეთ, აი აქ ხართ ეხლა. ისევ პოპკორნის დროა. აი თვალი ნახევრად ნამატით და ნიშნულის წინ ეს არის შუა ნიშნული, ხო, დასაწყისი ნიშნული, აი ეს არის, ხო? ესე იგი ახლა
ნიშნულამდე კიდევ ერთი თვალი მაქვს, აქ პოპკორნს მოგსოვ. ესე და ნიშნულის ადგილას ისევ გვექნება მატება, ანუ ესე იგი ნიშნულის თვალში ამოვიყვანთ ჯერ თვალს ნახევრად ნამატით, ჯერ არ დავაბრუნებ ნიშნულს. ეხლა მოგსოვ პოპკორნს 1 2 3 და 4. აი აქ გავაკეთოთ ნიშნული. წვერო პოპკორნზე. აი აქ. ისევ იგივე თვალიდან თვალი ნახევრად ნამატით, ანუ ერთი თვალიდან სამი თვალი ამოვიყვანე, ხო? თვალი ნახევრად ნამატით, პოპკორნი, თვალი ნახევრად ნამატით. ეხლა ისევ პოპკორნი უკვე მომდევნო თვალზე გადავედი. 4 სვეტიანი პოპკორნი. კიდევ ერთი. აი ესე. ეხლა ვაგრძელებთ ისევ, სანამ არ მივახლოვდებით მომდევნო ნიშნულს, უკვე დასაწყისი, სადაც არის ხო რიგის. აქ ისევ თვალი ნახევრად ნამატით. ესეთი მონაცვლეობით გააგრძელეთ აქ. არც ერთი თვალი არ გამოტოვოთ, ხო დააკვირდით, აი აქ კარგად გამოარჩიეთ, აი წინა რიგის თვლები და ყველა თვალში ან პოპკორნი გექნებათ, ან თვალი ნახევრად ნამატით. აი მოვედი, აი ამ უკვე ეს არის რიგის დასაწყისი, აქ კიდევ ეს წვერო ჩვენი ესე იგი პოპკორნი, წვერო პოპკორნი. ამის წინ კიდევ ერთი თვალი მაქვს ჯერ და აქ უნდა მოგსვო, ნახეთ, ბოლოს იყო თვალი ნახევრად ნამატით, ანუ ეხლა ჯერ კიდევ ერთი პოპკორნი მაქვს მოსაქსოვი და შემდეგ უკვე მატებას გავაკეთებთ აი ამ იისფერ ნიშნულზე. აი ესე. და იისფერ ნიშნულზე, როგორც გითხარით, მატება, ანუ ეხლა ვგსოვთ თვალს ნახევრად ნამატით, შემდეგ იგივე თვალიდან პოპკორნი, ეს მეოთხე სვეტი, ერთად, აქ ნიშნული გადავიტანოთ. აი ესე. თითქოს ინაცვლებს ეს აქეთკენ, მაგრამ არა უშავს. თავარია რომ ჩვენ სწორ ადგილას ვაკეთებთ ნიშნულს, რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ ასე გავაგრძელოთ. იგივე თვალიდან თვალი ნახევრად ნამატით ამოვიყვანე. ეხლა აქეთ შემდეგ თვალზე უკვე ეს უკვე მორჩი, ხო, ერთი თვალიდან სამი თვალი ამოვიყვანე. თვალი ნახევრად ნამატით, პოპკორნი, თვალი ნახევრად ნამატით. შემდეგი თვალი არის პოპკორნი 2 3 და 4. ეს პოპკორნი და ნახეთ, პირველი იყო პოპკორნი, ანუ ესე იგი კიდევ მაქვს მოსაქსოვი აქ შუაში კარგად ჩანს ეს თვალი ნახევრად ნამატით. ამითი უნდა დაამთავროთ ეს რიგი და თქვენ პირველ პოპკორნთან კარგად მაშვება ეს ნიშნული მიგვანიშნებს. შემაერთებელი თვალით მოჭიმეთ კარგად ეს შემაერთებელი თვალი. ნიშნული მოუხსნათ ჯერჯერობით. ესე იგი, ეხლა აქ პოპკორნის თავზე მოვედი, ამიტომ შემდეგი რიგი დაიწყება თვალით ნახევრად ნამატით. ერთი თავისუფალი თვალი აუცილებლად ესე ბიჯისთვის და იგივე თვალში ამოიყვანთ თვალს ნახევრად ნამატით. აი ეს ყაის ნაღზე მქონდა გადადებული ძაფი და ესეთი აი ეს. ეხლა შეგიძლიათ დააბრუნოთ ნიშნული. აი ეს თქვენი პირველი თვალი ამ რიგში იქნება თვალი ნახევრად ნამატით. როცა მოხვალთ ხო ბოლოს აი რიგს რო შემოყვებით, ესე იგი ბოლო თვალი პოპკორნი გექნებათ მოსაქსოვი და შემდეგ უკვე შემაერთებელი თვალით დაასრულებთ ამ რიგს ჩაკეტავთ. ეხლა შემდეგი, აი ნახეთ, აქ ვიყავი, ხო? აი აქ ვიყავი. შემდეგი აი აქეთ არის, უკვე პოპკორნი უნდა მოგსოვოთ. ასე უნდა გაყვეთ, მოკლედ, ესე იგი კენწერო პოპკორნებზე კეთდება მატება, როგორც გაჩვენეთ, ესე იგი თვალი ნახევრად ნამატი, პოპკორნი თვალი ნახევრად ნამატით. და ყოველი რიგი იწყება
განსხვავებული თვალით, ესე იგი თუ წინა რიგი იყო დაწყებული პოპკორნის, შემდეგი რიგი დაიწყება თვალით ნახევრად ნამატით. ანუ მის თავზე იქნება პოპკორნის თავზე პოპკორნი აღარ მოიქსოვება, ხო? აი ესე. აი ესე, 4 სვეტი ერთად. კარგით, მეგონი, ეხლა უბრალოდ რიგები უნდა დავაგროვოთ, ეხლა ჩვენ სანამ გადავიდოდეთ ცილინდრულ ნაკსოვზე, იმიტომ რომ გარკვეული სიმაღლის შემდეგ უკვე მატებას შევწყვიტავთ და მხოლოდ გავიმეორებთ აი ამ პოპკორნების და ამის მონაცვლეობას თვლების ნახევრად ნამატით, ხო? მაგრამ ჯერჯერობით უნდა გაიზარდოს. ესე იგი, ფაქტობრივად ეს თქვენი რაოდენობა ამ რიგების, სადაც მატებას აკეთებთ, დამოკიდებულია იმაზე, აი თქვენი სიგანი ჩანთის რამხელა გინდათ. აი ამაზეა დამოკიდებული. ისე პოპკორნი მქონდა თვალი ნახევრად ნამატით და ისევ პოპკორნის დროა. რამოდენიმე რიგი არის საჭირო, რომ ესე მატებით მოიქსოვოს. ასე გაყევით. ეხლა მოდით დავაგროვოთ ცოტა რიგები და მე ერთად გავაგრძელოთ ისევ. აი ეს ბოლოს ეხლა ნახეთ მოგსოვე უფრო სწორად თვალი ნახევრად ნამატით და პირველ თვალთან შევაერთებ აი რიგი უკვე ჩავკეტოთ შემაერთებელი თვალით. ეხლა გეტყვით რომ აქ მე უკვე ორი რიგი კიდევ მოგსოვე გვერდებზე აი ამ წერტილებში მატებებით. ხა შევხედოთ რამდენი რიგი გვაქვს. ამის შემდეგ უკვე მე შევწყვიტავ მატებას აი ესეთი ზომა არის ეხლა. მოდით გავზომავ. აი ეს მაქსიმუმი, რასაც მივაღწიეთ, ეს არის 32 სანტიმეტრია. აი ეს. ეხლა მოდით აი ამ პოპკორნების მიხედვითაც ვნახოთ. ეხლა აქ ატყობთ ხო, აი სადაც მოხვევა არის, ეს იყო პირველი რიგი. აი ესე ხო, სამკუთხა ესეთი მოხვევა, აი აქ. აი ჩანს მე მგონი, ხო? და ესე გადათვლით, ნახეთ, ეს ერთი რიგი, მეორე პოპკორნების მიხედვით. მესამე, მეოთხე და მეხუთე. ანუ 5 რიგი მოვგსოვე მატებებით. ყველა რიგში ვაკეთებდით მატებას. ეხლა ჩვენ შევწყვიტავთ მატების გაკეთებას, უბრალოდ მოვგსოვთ ესე იგი მატების გარეშე. პირველი აქ მე მქონდა წინა რიგში პოპკორნი, ამიტომ ეხლა მექნება თვალი ნახევრად ნამატით. პირველი თვალი აი ესეთი გვექნება. აი ეს. აქ გავაკეთოთ ისევ ნიშნული, მაინც პირველი თვალი ესე დავიმახსოვროთ. ასევე სასურველია გვერდითი ნიშნულები შეინარჩუნოთ, იმიტომ რომ მე სახელურების ცალ-ცალკე ქსოვისას ასეც მოიქცევით, რომ ამას გამოვიყენებთ, რომ გადავთვალოთ, სად არის ჩვენი ცენტრი, ხო? კარგი. ეხლა გარკვეულ სიმაღლემდე ჩვენ ავალთ მატების გარეშე. მე მგონი დაახლოებით აი ესე. ორჯერ მეტი, შეიძლება ცოტა მეტიც. შემდეგ შუა რაღაც გარკვეულ ნაწილს შევწყვიტავთ ქსოვას, მხოლოდ აი გვერდით ნაწილებს ქსოვთ აი აქ და სახელური ფორმირდება აი ასეთი ქსოვით. კარგით, ესე გავყვეთ ახლა ჩვენ მატების გარეშე, ესე იგი გვერდებზე არ გავაკეთებთ მატებას. ეს პირველი თვალი იყო თვალი ნახევრად ნამატით, შემდეგ იქნება პოპკორნი. აი ესე. მოდით ეს მოგსოვეთ ნიშნულამდე და ნიშნულთან კიდევ ნახოთ მოხვევის ადგილი. აი ახლა მოხვევის ადგილს უახლოვდები. ნახეთ, ესე იგი ნიშნულის წინ თვალში აი აქ გამოდის პოპკორნი უნდა მოგხსოვოთ. ნიშნულზე მართლა აი ნიშნული იყო პოპკორნი, ამიტომ ნიშნულის ადგილას იქნება თვალი ნახევრად ნამატით და მის წინ იქნება პოპკორნი. აი ძალიან კარგად ჯდება ყველაფერი, რომ მონაცვლეობა ესე შენარჩუნებული გვექნება. ესე იგი ნიშნულის წინა თვალია და გექნებათ აქ პოპკორნი. აი ესეთი. მის წინ იყო აი ეს თვალი ნახევრად ნამატით.
ეხლა ნიშნულზე გექნებათ თვალი ნახევრად ნამატით. აი ესეთი. აქ შეგვიძლია დავაბრუნოთ ეს ნიშნული. და ისევ გაგრძელდება, აი შემდეგი იქნება პოპკორნი. შესაბამისად, აი მოპირდაპირედ მოხოვისას ასევე გექნებათ მოხოვის თვალი, აი სადაც ნიშნული გაქვთ. გექნებათ იქ თვალი ნახევრად ნამატით. ეს კარგად გამოვიდა, მოდით ისე. აი ესე. და ისე პოპკორნი. მოდით მეორე მხარეზეც, ესე იგი, როცა გავალ, გაჩვენებთ, ხო, იმ მეორე მოხოვის ადგილს და რო რიგით ჩავკეტოთ. და შემდეგ უკვე გამეორდება, ეხლა რა რიგსაც გსოვ, ეს რიგი უნდა გავემეოროთ რამოდენიმეჯერ, რომ მივიღოთ გარკვეული სიმაღლე ჩანთის, სანამ სახელურების ქსოვაზე გადავიდოდეთ. ესე გაყევით, ნიშნულამდე მიდით. აი მეორე მხარეზეც ნახეთ, ეხლა პოპკორნი მოგსოვე თვალი ნამატის გარეშე და აი აქედან რიგის დასაწყისია, ხო? ეს წვერო პოპკორნი, სადაც იყო, ეხლა მის წინ იქნება პოპკორნი, აი აქ რახან თვალი ნახევრად ნამატით იყო, აი ესე იგი, ნიშნულის წინ გვაქვს პოპკორნი, ხოლო ნიშნულის თვალზე გექნებათ თვალი ნახევრად ნამატით. როგორც მეორე მხარეს იყო ზუსტად ისევე. აი ესე და ნიშნულზე აი ესე თვალი ნახევრად ნამატით. აი ეს. ეხლა ისევ იქნება მომდევნო თვალში, აქ ხო არ ვაკეთებთ მატებას, ანუ პირდაპირ მომდევნო თვალზე გადავდივართ, პოპკორნი გვექნება, ხო, მონაცვლეობა, ესე საჭირო. და შემდეგი თვალი იქნება თვალი ნახევრად ნამატით და აბა შევხედოთ აქედან გავახსენოთ, ხო, პირველი თვალი იყო თვალი ნახევრად ნამატით, აი ზუსტად ერთი თვალი დაგვრჩა, რომელიც იქნება პოპკორნი. აი ესე და ამ რიგს ჩავკეტავთ. შემდეგი რიგები იქნება ზუსტად იგივე, როგორც აი ეს წინა რიგი იყო, ეხლა რაც მოგსოვე. აი ესე და აი ეს თქვენი პირველი თვალი. აქ უნდა ჩავკეტოთ. აი ესე მოჭიმეთ მაქსიმალურად, რომ აი ეს თვალი არ აგერიოთ, რომ არ მოგსოვოთ შემდეგ რიგში. ხო? ეხლა მე აქ უკვე პირველი თვალი რახან მქონდა წინა რიგში. თვალი ნახევრად ნამატით, ეხლა პოპკორნი გექნებათ. ამიტომ პირველი ეს თავისუფალი თვალი ბიჯის და იგივე თვალიდან ამოიყვანთ პოპკორნს, ხო? პირველი თვალი, ეხლა პოპკორნი. შემდეგ რიგში შესაბამისად პირველი თვალი იქნება თვალი ნახევრად ნამატით, ხო? უკვე ეს უკვე მიხვდით თქვენ როგორც იქსოვება. ესე. ეხლა აქ ნიშნული, რომ ვიცოდეთ პირველი თვალი სად არის ზუსტად, აი ეს. ცოტა შეიძლება ცოტა ღრმათაც. აი ეს. ეხლა მოდის თვალი ნახევრად ნამატით. აი ეს. და ისევ გავყვეთ და გავყვეთ. დავაგროვოთ რიგები. ისე მატების გარეშე. აი ესეთი რიგები გვჭირდება ახლა უკვე.